პოპულარული ვარ და ამიტომ მინდა რომ რაღაცა კიდევ რომ გამოჩნდეს ჩემი ესა რა. ბევრი გოგოები მწერენ რაღაცა ფანები კი, მაგრამ მე თვითონ ცოტა ისე ხერხული არის, რომ არ მემესინჯები რა. ნუ ჩხუბი მაქვს ხოლმე ამასთან დაკავშირებით, რომ რატო არ ვწერ და რატო რაღაცაო და რა ვიცი, აბა. მე მომწონს ზუსტი, მაღალი, შავგრემანი გოგოები. ქერა? ქერა არ მომწონს, რატომღაც რა ვიცი, უფრო შავგრემანი და ლამაზები არ იყოს ისა. შოთა გიცანი ინტერნეტ ვარსკვლავი შოთა. დიახ, დიახ. <laughs> როგორ მიყვარს ყავა. აი ზუსტად ის ვარ მე. კი. უი, მეც ვიცანი. ვიცანი ქორწილში ვართ ერთად ნამყოფი. მართლა? დიახ. კი, ჩხუბი მოგვივიდა მე ვიღაცასთან. ჩვენ ერთ მხარეს შოთა რას მღერის შენ? ნუ რა ვიცი, ჩემი ნიჭიდან გამომდინარე რაც შემეძლება, რაც არა და თქვენ შეაფასებთ მერე. კარგი, დავიწყო? დაიწყე. როგორი ლამაზი ცისფერი თვალები ქონია, როდესაც გიცქერი, ქვეყანა ჩემი მგონია. მუდა რომ გიცქერ და ცრემლებით მევსება თვალები. იცოდე, იცოდე, ვერასდროს დაგემალები. თვალები, თვალები, თვალები შენი ცისფერია. ეგზეთაც ფირუზი მაქვს შენი თვალების ფერია. მუდამ რომ გიცქერ და ცრემლებით მევსება თვალები. იცოდე, იცოდე, ვერასდროს დაგემალები. მღერით, მაგრამ მოდი ამ ეტაპზე შევჩერდეთ, რომ თქვენს გარეშე ჩაიაროს ბოდიში თუ რაიმე პრობლემა. არაფერი, პირიქით მადლობა რომ მოხვედრი. კარგი, დიდი მადლობა თქვენ. კარგი.